Hello. Შეშვებით? აი ბოლოკავა მოგიტანე ირა. ვეცადე ფანქარი მათხოვე შენი. ესე იგი, რბილი წულით ვაკეთებთ, შიგნიდან უხეშს არ უდებთ. აი ეს გვაქვს აქვთლიანი სულ დრაპირება, ხონდა იქ კარგად რო გადავჭიმოთ რა მაქსიმალურად რაც შეიძლება. ეს აქ რაც მეხატია. მინდა აი ეს დეტალი. აი გვერდითა ნაწილი რაც წამოვა დრაპირების. გინდა მანეკენზე ვქნათ? და აი ამ გადაბმაში თითქოს აი სხივები ყველანი ერთდებიან აი აქ ამას. სავილი რა დაუთა. ხო, წესით რაღაც თხელ წულს და ორგანზას უდებენ ხოლმე. ხო, ის და იმით მივაკერებთ უკვე რომ აი ამან არ ამოწოს. ხო, გვაქვს შავი თხელი ორგანზა. კი, კი. ხო, ოღონდ აი ისე არ მინდა აი აქ ისე. ჩანდეს. ხო, არა, არ უნდა ჩანდეს, თორე ხო, და უკვე მაგით აღარ ამოიწოს. სხვაგან წავალთ. ხო. და ეს ზედაფენას მე ვჩეხავ. შენ ერთი სიგრძე გამიკეთე მთლიანად და მე უკვე მუშაობაში ერთად მოვჭრათ, ხო? მოდი უცებ გავჭრათ ჩვენ. სულ ვინახავ ხოლმე ამ ჩემი ფანტაზიის წარმოსახვებს, ან ვიწერ ხოლმე, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა მომავიწყდება. მულიას ჩავაცმოთ რუკის? ეს ბადე მოვაკერეთ, განიერი გვინდა თუ ვიწრო გვინდა, ეს უბრალოდ მიკერებულია. ხო, ცოტა ასაღები გვაქვს. ვი. კაი, ეხლა ეს შეკვეთარში როგორ იქნება დავუშვათ 60 ცალი. დავაცალოთ. ყველას ხო ვერ დავაცვით, ან დროში ძალიან გავიჭედებ. მე არ მიყვარს აი ეს წინატოტირა ფეხსედება. მოვიდა. ვაიმე, ეს არის ადამიანი პიროვნება. ზაუმის გამაიქნება. ეხლა იწყებ დრაპირებას, ხო? ეს ირამ უნდა. ირა! მოდი. მოდი ირა. ხო. ხო, როგორც აქ მიხატია, ნუ აქედან ვიწყებთ. არა? თუ უკანიდან შემოდიხარ. ხო, აი ასე ვიწყებ ანუ. კარგი. რაც ნაწილს რო გავაკეთებ, მე მეხვდები, ხო? კაი. ხო, ხა ერთადერთი ფერი, მოდი. ეს თეთრი თუ არის ყვირებს. ამას მოუხდა. არა? უბრალოდ ხარ ყვირის ცოტა. აი ვერცხლის ქოშს ისევ. აი. ცხვირს ცოტა ვერ დავავიწროვებ კიდევ უფრო. აქ თემა რა არის ხოლმე ყოველთვის იცი რომ ესე კალაპოს არა ნახეთ კალაპოს დავინახავ რაღაც უარაღწული მაგრამ საბოლოო ჯამში ყავგადაკრული და დასრულებული გამოდის რგვალცხვირიანი ეს კალაპოტივე უნდა იყოს ალბათ აქამდე რომ მიიღოს ნაღდი ასეთი. არა ვიცი. ბილი თეთრი ხომ არ გააქვთ. ესე ეს ხო გამოყენებადია. ხო შეიძლება. მაგრამ ამას ეს ცოტა ფაქტურულია. სად არ გააქვს? აი ეს კარგი ფერია, ნახე. ოდნავ დაკრავს. ნახე რა კეთილი. აი ეს არის ცივია. აბა იქ წავიდე. ვერ შემოა. ფოტოში ეს ძალიან ეფექტური იქნება. აი ესეც ხო ძალიან მოიცა. ერთი წული გამოვა, შეიძლება არ მინდა ფეხსწვილი იყოს ერთი წული. აი. ამიტომ ეს არა. აქ ვამატებთ ფენებს. ხო, რომელსაც ავჩეხავ. ამასთან ერთად. ნახე როგორ ედება. გავაფუჭებთ ახლა ამას. შენ ამ კაბის გამრავლების ტირილი ნახე. არ ვიცი როგორ ისწავლე. კარგი, ესე ჩვენი მთავარი კაბა, რომელიც არის შემოდგომა ზამთრის 22-23 წლის კოლექციის დასკვნითი ნაწილიდან. შავი ფარი არ გვაქვს, ხო?
დროში გარი, მაგრამ ეს ნახე ლამაზია თან. ფენებად რა ჩამოდის. ხო. ზედა ნაწილი ავჭერხოთ, მოდი, ცოტა დავამოკლოთ, აი ეს ორი ფენა. ყველაზე სხვადასხვა სიგრძე. ხო, ნახე უკანა ნაწილი ცოტა გრძელი რო არის ლამაზი. შეგიძლია ჩამიაგრო ერთობს ეს რომ ეწავს მოუჭერ და შევხედა. 50-იან წლებში რო იცოთ. ვალზე. ჰეი! მიდი ჩემთან და ამ ზემოთ ადიოქი. Abdul, may I ask you something? I can't see on my display. Sorry. Yes, like in the video. So we have this white dress. The main dress, this black one. We have this is also main dress. რა კარგი ხდა და გადასარევი. აუ ეს მომწონს. ეს კოლექცია არის პრეფოლის გაგრძელება, ანუ შემოდგომა 2022 წლის გაგრძელება. ეს უკვე სამთარია. რაც მე შევიცვალე სტილი იმის შემდეგ სულ ორეულებს ვაკეთებ ხოლმე. ესეც მე ვარ, ესეც ჩემი შინაგანი განწყობილება და სამყაროა და ძალიან სწორად ვსვა. ფოტოგრაფო თუ თქვენ დაალაგე, შენ დაალაგე. ესეც ვარ და ესეც. ეხლა ჩვენი კაბა, აი. ლამაზი გამოვიდა, მაგრამ ცხოვრებაში კიდევ უფრო ლამაზი. მგონი ლაინში უფრო კარგად გამიჩნდება. ხო, ეს ვიცი რა მოგვეყნებსაც დაიპყრობს. თქვენი მოგზაურეთ ჩემთან ერთად იმ სამყაროში, სადაც თითქმის ჩემი ცხოვრების ნახევარზე მე დროს ვატარებ, ფიქრითაც და ფიზიკურადაც. იმედია ის ამონეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი კარგად. ესე რომ გავაკეთო არ გაყვება? ხეც როგორ მინდა ესე რომ შევინა. და აქ რო ინთება რაღაც და იმაში რო ფიქრში რო არის ჩასმული.